ცხოვრობ შუახე ისრაიონის სოფელ შუბანში 88 დუკაკონე ვარ მედიცინის მუშაკი ძველთაძველი 50 წელი ვიმუშავე ყავს შვილები განათლებული ყველა უმაღლეს დამთავრებულები და ცხოვრობ და ბოლო დროს შემოვიდა კორონა ვირუსმა და დაგვეფეთ ასე თუ ათეზე თქვენ პირადად თქვათ როდის დაგემართათ კორონავირუსი და როგორ გადაიტანეთ დაგვეფეთა მე მეგონა გაცივებული ვიყავი არ გამოდგა ექიმები გამევძახეთ ამოვიდნენ დაგვეხმარეს ნახე მიგვითხრეს რომ კორონავირუსია გაგვიგეთეს წამლები გადასხმები ამოდიოდნენ ხშირ-ხშირად 3-4 ჯერ ბილისიდან დაწყობილი შუახევიდან, ესე იგი ყველა პატრონობდა. მადლობას მოხდი ყველა მედიცინის მუშაკებ, ღმერთმა, ესე იგი, ამრავლოს და უფრო უკეთესი საქმეები გეეკეთებიოს და ჯერჯერობით ხუთი წევრი ვართ ოჯახში, ხუთნივე ვართ ჯამთელად ამჟამად. სიცხე მომცა პირველად. მაღალი სიცხე, მე გაცივებული მეგონა ჩემი თავი. ცეპრიაქსონიომ გევკეთე, გამევიზახე ექიმები და მაშინ მითხრეს რომ კორონავირუსია. სულ არ შემშინებია. ყველას რომ წირდა ერთი ხანდაზმული კაცი მე ვიყავი. ჯანდაბას მეტი და ვეუბნებოდი ნუ გაშენია, გადავრჩებით, არაფერი არ არის. ესე იგი მომხნევებდი მათ რომ არედარდეს. ყველას ეშინია ამ კორონავირუსიდან და ესე იგი როგორ არის, რა არის გადარჩით თუ არა მეუბნებოდნენ ამას სხვაფერი არა შევდი ადამიანებს რომ არიან რომ მოდებს კორონავირუსი და უთხარი ცოტა ფრთხილად იყავით მეთქი ჩვენი ოჯახის წევრები ესე მოდიოდნენ რა კორონავირუსი მიძახებდნენ უთხარი კორონავირუსი გადავიტანეთ ნუგეშინიან მეთქი უთხარი რა არის პირბადები ძალიან კარგია თუ რამე სიცხე გაგეჩდნენ სასტრაფოდ დავუძახეთ სასტრაფო მანქანას. ჩემი ასაკის ადამიანები ძალიან ცოტა არიან და ვურჩევდი რომ სახლში იყვნენ.